Прокуратура Никамелия საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობაში ადანაშაულებს. Საგამოძიებო უწყება 20-21 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით ვიდეო ჩანაწერების ნაწილის გავრცელების ფაქტს ეხმაურება. Საგამოძიებო უწყების ცნობით, გავრცელებული მასალა არ ასახავს სრულ და რეალურ სურათს. ციტატა. Გამოძიების მიერ ბრალდებულის ადვოკატებისთვის გადაცემული სხვა ვიდეო მასალის მიხედვით, იმ მომენტში, როდესაც ნიკანორ მელია მეგაფონით მიმართავს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე შეკრებილ საზოგადოებას, აქციის მონაწილეთა მეორე ნაწილი ისევ განაგზობს სამართალდამცველებზე თავდასხმას. Თქმია პროკურატურის განცხადებაში. Უწყება დაცვის მხარეს და დაინტერესებულ პირებს მოუწოდებს თავი შეიკავონ საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობისგან.